საქართველოს სამხედრო გზაზე ისევ შეზღუდვებია მცხეთა სტეფან წმინდა ლარსის საავტომობილო გზის გუდაური კობის მონაკვეთზე მისაბმელიანი ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტისა და 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტობუსების მოძრაობა იკრძალება. გზის ამ მონაკვეთზე დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა დასაშვებია მხოლოდ მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების გამოყენებით. ორი ან მეტი წამყვანი ხიდის მქონე ავტოტრანსპორტის მოძრაობა კი თავისუფალია. შეზღუდვა გუდაური კობის მონაკვეთზე თოვისა და ყინულლიპის გამოდაწეს და თოვლის საფარმა ჯვრის უღელტეხილზე 1 მეტრს გადააჭარბა. ძლიერი ქარბუქის გამო დაცულ ხედულობის შედეგად ცხეთა სტეფან ძუდა ლარსის საავტომობილო გზის გუდაური კობის მონაკვეთზე აკრძალული ავტოტრანსპორტის მოძრაობა. ამჟამად ავტოტრანსპორტის მოძრაობა აღდგენილია. აკრძალვა დარჩა მხოლოდ და მხოლოდ მისაბმელ, ნახევრად მისაბმელ და 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტოტრანსპორტზე. დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა დასაშვებია მოცულების საწინააღმდეგო ჯაჭვების გამოყენებით. ორი და მეტი წამყვანი ხიდის ავტოტრანსპორტის მოძრაობა თავისუფალია.